მუზეუმების საერთაშორისო დღე ხონის ისტორიულ მუზეუმში აღინიშნა. ღონისძიებაზე ძვირფასი ლითონებისა და ნუმიზმატიკის გამოფენა გაიმართა. დილიდან ნებისმიერ მსურველს შეეძლო ხონის ისტორიულ მუზეუმში დაცულ სიძველეებს გაცნობოდა. საგამოფენო სივრცეს დილიდან ადგილობრივი საჯარო სკოლების მოსწავლეები ათვალიერებდნენ. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივითა და მხარდაჭერით მუზეუმების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ღონისძიებები 21 მაისის ჩათვლით გრძელდება. 18 მაისი როგორც მოგეხსენებათ მუზეუმების საერთაშორისო დღეა. დამთარეს ეხმაურება კულტურის სამინისტრო და მისი ქვემდებარე ობიექტები. ჩვენაც დასაკვირველია პირველი დღე მოაწყოთ ასეთი სტუმრართა მიღების დღეთ და მთელი ერთი კვირის განმავლობაში მსურველს დაინტერესებულს ყველა შეუძლია მოვიდეს, ნახოს. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს სხვა ღონისძიებებიც. ხვალ გვაქვს პოეზიის საღამო ირაკლი აბაშიძის სახმუზეუმში, რომელსაც ატარებს ჩვენი მუზეუმი და მეოთხე საშუალო სკოლის ფილოლოგი მასწავლებლები. ამასთან ერთად იწერება თემები, შესაბამისი სტრუქტურები და მზადდება გამოსაცემად ახალი წიგნი, რომელშიც აისახება ხონის სახალხო დღესასწაულები. სწავლებელმა წამოგვიყვანა მუზეუმში, ნახეთ, ყველაფრით გვაყოფილია და უფრო მეტი გავიგეთ ხონის შესახებ. პირველად ვარ ხონის მუზეუმში და მომეწონა. მეწონა იარაღები, ნივთები და საკერავი.